არის ნაწილი ჩვენ საზოგადოებაში, რომელმაც იცის რაც ხდება და რატომღაც, ახლა მიზეზები არსებობს, ვიცი, რატომღაც მალავს. მეორე ნაწილია, რომელმაც იცის ეს ყველაფერი, გავაგებინეთ, ამდენ წლის მანძილზე სულ რასაც გამოვცემთ, თვითონ ნომერი მიქონდა, ვესაუბრებოდით, ხელმოწერებს ვაკეთებდით, სამჯერ მოვამზადეთ ეს საკითხები, ეროვნული ყირომები ჩატარდა, ასე შემდეგ. იცის ამ ხალხმა, მაგრამ პირზე აქვს დადებული ლუქი, როგორც იტყვი, ხმას არავინ არ იღებს. ანუ ეს ნაწილიც არის საზოგადოებაში, რომელიც ჩვენ მოვამზადეთ, თანაც იციერაც ხდება, მაგრამ მიზეზთაგან ესენი გაჩუმებულები არიან. მაგრამ არის მესამე ნაწილი კიდე, როგორც გითხარით, ახალგაზრდობის სახით, რომელმაც ან ყურმოკრით იცის, თუ ამე იცის, მაგრამ ამთორ არაფერი არ იცის ის, რაც ჩვენ ამდენი ხნის მანძილზე გვაქვს გაკეთებული. ამიტომ ყველას კი გვეხება ეს ჩემი განცხადება, იმიტომ რომ თუ დაღუპა, ყველა ვიღუპებით, კაცო. თუ გადარჩენა, ყველა უნდა გადარჩეთ, ესე იგი. აი ეს წყდება რა, გადარჩეთ თუ არ გადარჩეთ. არა და ჯერჯერობით, როგორც გითხარით, ამ სისტემის, ამ გზით, ამის წყალობით ადამიანები თავს ვიღუპავთ. ჩვენ ვიღუპავთ თავს. ეს კიდე დროში წყდება. ეს დრო არის ქრისტეს შობიდან 2000 წლის თავზე. ანუ ეს მთელი 2000 წელი რო გვიყავით თევზების თანავარსკვლავედში, მზის სისტემა, დედამიწა კი არა, მზის სისტემა, თავისი პლანეტებით, მათ შორის დედამიწაც, გამოვედით ამ თევზებიდან და უკვე შევედით მერწყულში, და აქ უკვე სხვა მოთხოვნებია. ისეთივე ახალი მოთხოვნებია, როგორც ზამთრიდან რო გაზაფხულზე გადადის, ერთ ბრუნვისას, დედამიწის მზის ირგვლივ ერთი ბრუნვისას, ისეთივე ახალი მოთხოვნებია. ზამთრიდან გაზაფხულზე ხო ჩვენ არ გვეკითხება, ისე ხდება დათმობა, ისე ხდება მიწა თმება, ესე იგი მიწა უნდა დაამუშაოთ, ათესუ და ასე შემდეგ. ანუ ზამთრიდან რო გამოდიხარ, გაზაფხულზე სხვა მოთხოვნებია. შეჭყვაზე კი არ არის, არამედ ეს სამყაროშია ისე აწყობილი, რომ ჩვენ უნდა შევასრულოთ ამ ეს მოთხოვნები. ის კი არა ფარის ციკლზე იყო აწყობილი, რანდროს მოხმული იყო, რანდროს დათესილი იყო და ასე შემდეგ. ჩვენი წინაპარი ამ კალენდრით ხელმძღვანელობდა და ახლა დიდი მასშტაბით, 2000 წლიანი მასშტაბით, ერთი თანავარსკვლავიდან გადავედით მეორეში, ახალი მოთხოვნებია. და სწორედ ეს ზღვარი არის ერთი თანავარსკვლავიდან მეორეში გადასვლა და აი აქ არის იყო განსაზღვრული და ამაზე მთელი ბიბლიური წყარო გველაპარაკება, რომ აპოკალიფსური მოვლენებია. ანუ თუ დავაკავშირებთ ფიზიკურს და იმ საიდუმლო ცნობებს და რელიგიურთან დავაკავშირებთ, ხო აი ის დროა, როდესაც ჟამია, როდესაც დედამიწაზე იყოს თორა სიცოცხლე, ახლა წყდება. და ამის გადასაწყვეტად იყო მომზადდა სულ ყველაფერი, საბჭოთა კავშირი მაისში დაიშალა. ვინმე ათით იქრებდა, რომ მოხდებოდა, მაგრამ მოხდა. ასევე არის ის საკითხი, რაზეც გესაუბრებით. ჩვენ არაფიქრობთ ამაზე, მაგრამ ესეც მოხდება. და როცა მოხდება, უკვე გვიან იქნება, მერე ვერაფერს ვერ შეცვლი. თუ კი ადამიანი მოკვდება, მერე ის ვერაფერს შეცვლილი ვეღარ არის, რა, სანამ ცოცხალია. მანამდის არ გადასაწყვეტი. და ამაზეა ლაპარაკი, რომ უფრო ეხება მათ, იმიტომ რომ მათ იციან, ვისაც ყური აქვს მენად. მათ იციან რა ხდება და აქ ბანალურ კითხვას ვამბობ, რა, ესე ვამბობ. გადარჩენა არ გვინდა. აი იმ ხალხს მინდა ვკითხო, ისევ ხელმეორედ, რომ კაცო, ჩვენ თუ არ მინდა გადარჩენა, ეხლა მე წროვანი ვარ, ჰა, გავიარეთ ჩემი ცხოვრება და მალე წავალ ამ ქვეყნიდან. ახალი ვინც რჩება, არ მინდა რომ დარჩეს. აბარა ლაპარაკი ქვეყანაზე და იმას, შენი თავი თუ არ გენანება, შენი შვილი არ გენანება, შენი შვილი შვილი არ გენანება, მეზობელი, მეგობარი, არავინ აღარ გვიყვარს.
ეს კითხვებია, თქვენ ამის შესახებ ბატონო აკაკი საუბრობდით 25 წელია, რომ ჩვენი ქვეყანა სულ გზას ადგას და ამ გზის არა იმიტომ რომ მაინცდამაინც ცუდი ხალხი ვართ, დრო არის ასეთი და ეს დაწერილია უკვე 2000 წლის წინ, ეს მო ეს დრო მო და მოვიდა ეს დრო ქვეყნის ჩვენ აღმოჩნდით, აი ჩვენ ცოცხალი ადამიანები ვინც არვართ, ჩვენ აღმოჩნდით ამისი მონაწილე, ამ პროცესის, ამ გარდამავალი პროცესის მონაწილე და ჩვენით წყდება ახლა, იყოს ცოცხალი თუ არ იყოს.